კომერსანტის პირდაპირ ეთერშია გადაცემა პროფესიონალები. მე ამ გადაცემის წამყვანი ნუგზარ ბერიძე გახლავართ, სემეკის ელექტროენერგეტიკის დეპარტამენტის დირექტორი. მილია 2015 წელი და დადგა დრო ვთქვათ შედეგების შეჯამებისა. დღეს ჩვენი სტუმარია სემეკის თავმჯდომარე, სემეკის საქართველოს ენერგეტიკის მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე ქალბატონი ირინა მილორავა, რომელიც შეაჯამებს სემეკის საქმიანობის ძირითად შედეგებს 2015 წელს. გამარჯობათ ქალბატონი ირინა. მოგესალმებით ბატონ ნუგზარ. ქალბატონი ირინა, მოდით შევახსენოთ ჩვენს მსმენელს სემეკის ძირითადი ფუნქციები იმისათვის, რომ შემდგომი საუბარი ავაწყოთ სწორედ ამ გეგმის შესაბამისად. მანამდე კი მე მინდა შევახსენოთ ჩვენს მსმენელს ჩვენი ტელეფონის ნომერი 218 25 რომელზეც შეგიძლიათ ჩაერთოთ ჩვენს დისკუსიაში. მოდით დავიწყოთ სემეკის ფუნქციები. პირველ რიგში დიდი მადლობა ბატონ ნუგზარ მოწვევისთვის. დიახ, ჩვენ შევაჯამეთ 2015 წლის ძირითადი შედეგები, წარუდგინეთ მასობრივი ინფორმაციის საშუალებების წარმომადგენლებს, მასმედიის წარმომადგენლებს ჩვენი ანგარიში, მოკლედ ჩვენი ფუნქციების შესახებ. კომისია გახლავთ საჯარო სამართლის იურიდიული პირი, დამოუკიდებელი მარეგულირებელი ორგანო, რომელიც არეგულირებს სამ ძალიან მნიშვნელოვან დარგს: ელექტროენერგეტიკას, ბუნებრივი გაზის სექტორს და წყალმომარაგების სექტორს. ამ რეგულირების ქვეშ იგულისხმება ლიცენზიების გაცემა, მისი გაუქმება, მოდიფიცირება და ზოგადად სალიცენზიო საქმიანობის კონტროლი, ასევე იგულისხმება ტარიფების დადგენა რეგულირებადი საწარმოებისთვის, თუმცა ეს არ ეხება შესაბამისი ბაზრის ყველა მონაწილეს. ჩვენ უკვე ნელ-ნელა სექტორში გაგვიჩნდა დერეგულირებული სეგმენტები. დერეგულირებული სეგმენტი ეს არის ის სეგმენტი, სადაც კომისია ტარიფებს არ ადგენს. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის შესაბამისი ბაზრების მონიტორინგი, განსაკუთრებით ეს ეხება ელექტროენერგეტიკისა და ბუნებრივი გაზის ბაზრებს. წყალმომარაგების სექტორში ბაზარი არ არსებობს და მთავარი ფუნქცია კომისიის ეს გახლავთ დავების განხილვა და განსაკუთრებით გამოვყოფდი დავებს მომხმარებლებსა და კომპანიის. ძალიან კარგი, მოდით ახლა კონკრეტულ საკითხებზე გადავიდეთ. კერძოდ შევაჯამოთ, მოკლედ შევაფასოთ 2015 წლის ძირითადი საქმიანობის ძირითადი მომენტები თუ შეიძლება. 2015 წლის ანგარიშს ჩვენ ფართო ფორმატით წარვადგენთ კანონმდებლობის შესაბამისად, როდესაც წლის შედეგებს შევაჯამებთ უკვე კომპანიიდან მიღებული ინფორმაციების საფუძველზეც. ჩვენ ასე ვთქვათ ანგარიშში ხაზი გავუსვით იმ ძირითად მოვლენებს, რასაც ადგილი ჰქონდა შესაბამის სექტორებში. დავიწყებ ელექტროენერგეტიკული სექტორიდან. აქ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ჩვენი საქმიანობა სატარიფო რეგულირების კუთხით. ჩვენ დავიწყეთ გასულ წელსაც გავაგრძელებთ და მომავალ წელსაც ეს ტენდენცია შენარჩუნდება, რომ ყველა ტარიფს, რომელიც კი მოქმედებს სექტორში, გადავხედავთ. ზოგადად ჩვენი სატარიფო მეთოდოლოგია ითვალისწინებს ტარიფების ყოველწლიურ რეგულირებას და ეს არის აბსოლუტურად სწორი მიდგომა, იმიტომ რომ ჩვენ ყოველწლიურად უნდა ვნახოთ რა ხდება კომპანიებში, მათ შორის ინვესტიციების განხორციელების თვალსაზრისით. ასევე ელექტროენერგეტიკულ სექტორში მნიშვნელოვანი დოკუმენტი იქნა შემუშავებული, ეს გახლავთ ქსელის წესები. როდესაც ჩვენ საუბრობთ ხარისხიან ელექტრომომარაგებაზე, სწორედ ეს დოკუმენტი იქნება, ასე ვთქვათ, საფუძველი იმისთვის, რომ ხარისხიანი მომსახურება მიიღოს მომხმარებელმა. შემუშავებულია გადაცემის ქსელის წესები, დასრულდა მუშაობა განაწილების ქსელის წესებზე და ვფიქრობ, რომ 2016 წლის დასაწყისში ჩვენ უკვე განაწილების ქსელის კოდექსიც გვექნება. ბუნებრივი გაზის სექტორში გამოვყოფდი მეთოდოლოგიურ საქმიანობას მაინც უფრო, იმიტომ რომ აქ ჩვენ მივიღეთ ასევე მნიშვნელოვანი დოკუმენტი ნორმატიული დანაკარგების გაანგარიშების კუთხით. წყალმომარაგების სექტორში 100 ლარიან მრიცხველებთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება გამოვყავით. გახსოვთ ალბათ, რომ მომხმარებელს, რომელსაც არ აქვს აღრიცხვის კვანძი მოწყობილი წყალმომარაგების სექტორში, უწევდა 100 ლარის გადახდა, აი ამ აღრიცხვის კვანძის მოწყობისთვის ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს 100 ლარიანი საფასური მოგვეხსნა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან სწორი გადაწყვეტილება, მიმართული იქეთკენ, რომ ამ სექტორში წყლის ყაირათიანი მოხმარება შეუწყოთ ხელი, დანაკარგის შემცირება შეუწყოთ ხელი, რაც საბოლოო ჯამში ტარიფზე უნდა აისახოს დადებითად. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. მოდით ახლა გადავიდეთ უფრო თემატურ საკითხებზე. რა თქმა უნდა, სემეკს აქვს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ფუნქცია, თუმცა ალბათ ჩვენს რადიო მსმენელს განსაკუთრებით დააინტერესებს ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია, როგორიც არის დავების მოგვარება ბაზრის სუბიექტებს შორის და კერძოდ დავები გამანაწილებულ კომპანიებსა და მომხმარებლებს შორის. ამ შემთხვევაში ჩვენ დავებს ვიხილავთ, თუმცა ყველა ინსტრუმენტი არსებობს იმისათვის, რომ სრულად დავიცვათ მომხმარებელთა ინტერესები. თუ შეიძლება ამის შესახებ
დიახ, ჩვენ ანგარიში ამ ნაწილს გავუსვით განსაკუთრებით ხაზი, ვინაიდან ძალიან დიდი ადამიანური და დროის რესურსი სწორედ ამ მიმართულებით იხარჯება. ჩვენ პრაქტიკულად სხდომაზე გავიტანეთ და განვიხილეთ 1500-ზე მეტი საკითხით. გავაკეთეთ კატეგორიზაცია რეალურად კომისიაში არსებული დავების, გამოვყოფდი ხანდაზმული დავალიანებების საკითხს, არაერთჯერ მისაუბრია მეც და კომისიის აპარატის წარმომადგენლებსაც ამ საკითხთან დაკავშირებით. თითქმის ნახევარი ამ დავების იყო ხანდაზმულ დავალიანებასთან დაკავშირებული საკითხები. ასევე არის საკითხები დაკავშირებული მრიცხველის გაუმართავ მუშაობასთან. გამოვყავით ასე ვთქვათ ბრჭყალებში ლიდერი კომპანიები, ვის მიმართაც და ვის წინააღმდეგაც არის ძირითადად საჩივრები შემოტანილი. ეს არის თბილისის კომპანიები, თბილისის წყალი, ყაზტრანსგაზი და სააქციო საზოგადოება თელასი. ჩვენ ჩამოვწერეთ დაახლოებით ეს დეკემბრის დასაწყისის მონაცემებით არის 2 მილიონზე მეტი ლარი. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ დიდი ნაწილი არის აქ ხანდაზმული დავალიანებების. უბრალოდ კიდევ ერთხელ ვისარგებლებ ამ ეთერით, მოქალაქეებს მოუწოდებ, რომ თუ თქვენი უფლება ირღვევა, ან თვლით რომ ირღვევა თქვენი უფლება კომუნალური საწარმოს მხრიდან, თქვენ გააქვთ უფლება, რომ მიმართოთ კომისიას და მოითხოვოთ დავის სწრაფი და ეფექტური გადაწყვეტა. ამ ხანდაზმულ დავალიანებებთან დაკავშირებით დავაზუსტებდი, რომ ჩვენ ვიცოდით, რომ ეს პრობლემა არსებობდა სექტორში, საზოგადოებრივი დამცველი სამსახურთან ერთად ვცადეთ, რომ ჩვენ თვითონ გაგვეკეთებინა მობილიზება ამ ტიპის დავალიანებების, განსაკუთრებით ეს ეხება შემოერთებულ სოფლებს, ტაბახმელა, წავკისი და ასე შემდეგ. საზოგადოებრივი დამცველი ადგილზე იმყოფებოდა, თავი მოუყარა ამ ტიპის ასე ვთქვათ განცხადებებს და დღესაც კი ჩვენ ვიხილავთ აი ამ ხანდაზმულ დავალიანებებს. ანუ ფაქტიურად სერვექსში გარდა იმისა, რომ კომისია იხილავს დავებს, ასევე გარკვეული ხელშეწყობა აქვს საზოგადოებრივი დამცველის სამსახურს, რომელიც უშუალოდ იცავს მოხმარებელთა ინტერესებს. რა გაკეთდა ამ თვალსაზრისით რაიონებში და უშუალოდ აი ამ სერვისის მიწოდების კუთხით? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ჩვენ საზოგადოებრივი დამცველის სამსახურს ასე ვთქვათ კარგად ვიყენებთ როგორც ინსტრუმენტს იმისთვის, რომ მომხმარებელი იყოს ინფორმირებული, მომხმარებელს გაუმარტივდეს თავისი უფლებების დაცვა. მიუხედავად იმისა, რომ სემეკი დაბრუნდა ქუთაისიდან თბილისში, პირველი ჩვენ რაც გავაკეთეთ იყო ის, რომ ქუთაისში დავტოვეთ რეგიონალური წარმომადგენელი, შემდეგ 2014 წელს იყო ეს ერთი რეგიონალური წარმომადგენელი დავამატეთ ბათუმში და წელს უკვე სექტემბერში შემოდგომა იყო ზუსტად არ მახსოვს თარიღი, მივიღეთ გადაწყვეტილება აღმოსავლეთ საქართველოში, კონკრეტულად კახეთის რეგიონში, ასევე ჩვენი რეგიონალური წარმომადგენლის დანიშვნის თაობაზე. ეს იქნება კიდევ ერთი დამატებითი ბერკეტი, დამატებითი ინსტრუმენტი მომხმარებლისთვის, რომ არ ჩამოვიდეს თბილისში მისი უფლების დასაცავად, ადგილზე საზოგადოებრივი დამცველის წარმომადგენლის მეშვეობით გაიაროს კონსულტაცია და შემდეგ უკვე უფრო მომზადებული თუ ამის საჭიროება გახდა, მოვიდეს კომისიაში და დაწეროს საჩივარი. თუმცა წარმომადგენელი საზოგადოებრივი დამცველის ინსტიტუტი პირველ რიგში ცდილობს, რომ დავა მოაგვაროს მორიგების გზით და ამ მიმართულებითაც საკმაოდ კარგი შედეგები აქვს, ხოლო იმ შემთხვევაში თუ ვერ თანხმდებიან მხარეები, შემდეგ შემოდის უკვე საკითხები სხდომაზე. შემდეგ გასაოცრად უნდა აღვნიშნო, რომ ფაქტურად დავები იმდენად ბევრია და იმდენად დიდი დრო მიაქვს თქვენს საქმიანობაში, რომ ამ თვალსაზრისით ხომ არ არის მოსალოდნელი რაღაც აი კატეგორიზაცია დავების და შემდგომ მათი ერთობლივად მოგვარება. შესაძლებელია ეს იურისპრუდენციაში თუ ჩვენ დიდი სურვილი ქონდა, ბოლოს თქვენ კარგად გემახსოვრებათ მიჩიგანის შტატის წარმომადგენლებს, როდესაც შევხვდით და ჩვენი სპეციფიკა გავაცანით დავების განხილვის საკითხში, გაუცებულები დარჩნენ, იმიტომ რომ არ მეგულება მარეგულირებელი ამ რაოდენობის დავას რომ იხილავდეს. ჩვენი სურვილიც არის, რომ ეს დავები კიდევ უფრო ეფექტურად წყდებოდეს, პირველ რიგში მორიგების გზით, რასაც თქვენ ბრძანებთ, ეს უბრალოდ სამართლებრივად შეუძლებელია, რომ რამოდენიმე საქმე გავაერთიანოთ და ერთი გადაწყვეტილება მივიღოთ. ამიტომ რომ ერთი პირველი. დიახ, აი მაგალითად ჩვენ გვქონდა სურვილი, რომ ხანდაზმული დავალიანებები მაგალითად ერთი გადაწყვეტილებით 100 საქმეზე მიგვეყო, მაგრამ სამწუხაროდ დღევანდელი სამართლებრივი სივრცე ამის საშუალებას არ იძლევა, ამიტომ ინდივიდუალურად თითოეულ მოქალაქეზე ვიღებთ გადაწყვეტილებას. ძალიან კარგი. მოდით ახლა რეკლამაზე შევისვენოთ და შემდგომ გავაგრძელოთ კიდევ უფრო საინტერესო თემებზე.
ბრუნდებით რადიო კომერსანტის პირდაპირ ეთერში და შეგახსენებთ რომ დღეს ჩვენი სტუმარია სემეკის თავმჯდომარე ქალბატონი ირინა მილორავა, რომელთანაც საუბრობთ 2015 წლის ძირითად შედეგებზე. ქალბატონი ირინა, მოდით ახლა გადავიდეთ ერთ-ერთ ყველაზე ურთულეს ფუნქციაზე სემეკისა, როგორც არის სატარიფო რეგულირება. როგორ შეძლო სემეკმა გადასვლა ხარჯის სამსახურს სატარიფო რეგულირებაზე, მისი მეთოდოლოგიის დამუშავება და შემდგომ განხორციელება პრაქტიკაში დანიშნულება. ვიდრე მივიდოდი კომისიაში, ეს მუშაობა უკვე დაწყებული იყო ახალი სატარიფო მეთოდოლოგიის შემუშავების თვალსაზრისით. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული საჯარო სამსახურების დაძმობილების პროექტის, ეგრეთ წოდებული ტვინინგის ფარგლებში შემუშავდა ეს მეთოდოლოგია და მინდა გითხრათ, რომ იგი იმსახურებს უმაღლეს შეფასებას ექსპერტების მხრიდან და არა მარტო ექსპერტების მხრიდან. ჩვენ ამ დოკუმენტზე მუშაობა საკმაოდ საჯარო ვითარებაში წარმართეთ, ქონდა განხილვები, იგი განვიხილეთ როგორც დარგის საწარმოებთან, ასევე ექსპერტებთან, საფინანსო ინსტიტუტებთან. ერთია დოკუმენტის შემუშავება და მეორეა იმპლემენტაცია, რომელიც არის საკმაოდ რთული, ასე ვთქვათ, პროცესი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს ეს პროცესი. ჩვენ პირველად დაუდგინეთ ენერგოპრო-ჯორჯიას ტარიფი, აი ამ სატარიფო მეთოდოლოგიის საფუძველზე, ეხლა უკვე თელასისთვისაც არის დადგენილი ტარიფი, შემდეგ იქნება ალბათ კახეთის დისტრიბუცია, ეს რაც შეეხება გამონაწილებელ კომპანიებს, თუმცა წლის ბოლომდე კიდევ გენერაციის ობიექტებისთვისაც გვაქვს გათვალისწინებული ტარიფების გადახედა. მე მინდა გთხოვოთ, რომ ყურადღება გაამახვილოთ ისეთ საკითხზე, როგორიც არის თემა, ასე ვთქვათ, ტარიფების დადგენისა, სოციალური, ასე ვთქვათ, აქტივობისზე პასუხის გაცემა. იმდენად რამდენადაც მოგეხსენებათ, რომ სატარიფო პროცესები სხვა ქვეყნებში ჩვენი თვალსაჩინო არ ეშია და იქ ეს ძალზე მწვავედ მიმდინარეობდა. როგორ შეძლო სემეკმა, რომ ეს სიმწვავე, ასე ვთქვათ, ან გაინეიტრალებინა, ან ეპასუხა იმ გამოწვევებზე, რაც მოსახლეობას ჰქონდა. ის სოციალური ფონი, რაც იყო ქვეყანაში, ამ პროცესს განსაკუთრებით ართულებდა ასევე ის მოვლენები, რაც მათ შორის ჩვენ მეზობელ ქვეყნებში მიმდინარეობდა სწორედ ამ ტარიფების დათვლასთან დაკავშირებით. ერთადერთი გზა და ერთადერთი შესაძლებლობა ამ შემთხვევაში კომისიას აქვს ის, რომ მაქსიმალურად ნაკლები კითხვა დატოვოს. ერთადერთი შესაძლებლობა არის ის, რომ ეს პროცესი გახადოს საჯარო, გამჭვირვალე და ყველა დაინტერესებული მხარისათვის ხელმისაწვდომი და ჩვენ სწორედ ამ გზით წავედით. თქვენ გახსოვთ ალბათ თელასის სატარიფო განაცხადის განხილვა არ დავიწყეთ და დავასრულეთ ერთ საჯარო სხდომაზე. ამ განხილვას წინ უძღოდა ცალკეული კომპონენტების განხილვა, ეს იყო ცალკე საოპერაციო დანახარჯები, ცალკე კაპიტალური დანახარჯები, დანაკარგების საკითხი, იგივე ელექტროენერგიის შესყიდვის კომპონენტი და ასეც კი ბატონო საინვესტიციო კომპონენტის და ასეც გავაგრძელებთ, იმიტომ რომ კითხვები ნაკლებია იმ შემთხვევაში, როდესაც ინფორმაცია არის მაქსიმალურად ღია, საჯარო ხელმისაწვდომი. ყველა განმარტებითი ბარათი, რომელიც დაიწერა ამ სატარიფო განაცხადებთან დაკავშირებით, ყველა არის ატვირთული როგორც კომისიის ვებგვერდზე, ასევე ჩვენი Facebook გვერდზე და ხელმისაწვდომია ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის. და ერთი ჯანსაღი პროცესი ფიქსირდება აი ამ პროცესების კვალდაკვალ, თუ ვინმეს კითხვა აქვს ტარიფთან დაკავშირებით, ის მიდის სასამართლოში და დაობს სასამართლოში. პრაქტიკულად ჩვენი ტარიფების, ასე ვთქვათ, დიდი ნაწილი გასაჭირდა სასამართლოში. ეს შეიძლება იყოს ცუდი ერთის მხრივ, თუმცა მე ამას დადებითად ვაფასებ, იმიტომ რომ თუ კითხვა არსებობს, ეს კითხვა უნდა დაისვას, პასუხი უნდა გაიცეს და თუ პასუხი არ არის დამაკმაყოფილებელი, მე არსებობს სამართლებრივი გზა, მათ შორის იგივე სასამართლო და იქ ირკვევა უკვე საკითხი და არ შეიძლება უბრალოდ საკითხებით დიდხანს ბევრი წლის განმავლობაში, ასე ვთქვათ, აპელირება და რაღაც ცრუ ვარაუდების შექმნა, რასაც ხშირ შემთხვევაში ქონდა ადგილი ტარიფებთან მიმართებაში. ერთ დავამატებდი, რომ ჩვენ მართალია სატარიფო მეთოდოლოგია დავნერგეთ, მაგრამ მუშაობა ამ მიმართულებით არ დაგვისრულებია, იმიტომ რომ გვაქვს რამოდენიმე მნიშვნელოვანი დოკუმენტი მისაღები ამ მიმართულებით, მაგალითად იგივე ხარჯების აუდიტის წესი და მეთოდოლოგია, იგივე ანგარიშთა ერთიანი გეგმა, რომელიც კანონით გვევალება რომ უნდა მივიღოთ და რომელიც სატარიფო რეგულირების საქმეს ძალიან გაამარტივებს და ასე შემდეგ. ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ კომისია ძალზე აქტიურად არის ჩართული, არა მარტო კონკრეტულად სატარიფო რეგულირების კუთხით კომპანიების ტარიფების დადგენის კუთხით, არამედ მეთოდოლოგიური, შემდგომი მეთოდოლოგიური განვითარების და სრულყოფის კუთხით. აუცილებლად ეს პროცესი არ არის პროცესი, რომელიც დაიწყო და დამთავრდა, ეს პროცესი მუდმივად უნდა გრძელდებოდეს და ჩვენ შემდეგი ყველა მომდევნო პროექტი მომავალ წლებში დაგეგმილია
მოიცავს როგორც კომისიის საქმიანობის სხვა მიმართულებებს, მაგალითად მომსახურების ხარისხს და ასე შემდეგ, აუცილებლად სატარიფო მეთოდოლოგიასაც. შეგეკითხოთ, რომ ამ შემთხვევაში ვიცით, რომ ტარიფი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ხარჯების სამსახველი, თუმცა ასევე ის უნდა პასუხებდეს პროდუქციის ხარისხს და პროდუქციისა და მომსახურების ხარისხს. ამ შემთხვევაში ჩვენ რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი მეთოდოლოგია არა მარტო ხარჯების სამსახველია, არამედ ასევე ითვალისწინებს გაწეული მომსახურებისა თუ მიწოდებული პროდუქციის ხარისხის მაჩვენებლებსაც. ძალიან კარგი შეკითხვაა. ჩვენ არაერთხელ ვახსენეთ და კიდევ ბევრჯერ ვახსენებთ ეგრეთ წოდებულ სამართლიან ტარიფს. და სამართლიანი ტარიფის განმარტება ასეთია, რომ იგი ასახავს ინვესტორის მიერ გაწეულ ყველა გონივრულ დანახარს, მაგრამ სამართლიანი ტარიფი მომხმარებლის გადმოსახედიდან გულისხმობს იმ მომსახურების მაღალი ხარისხის მომსახურების მიღებას, რისთვისაც იგი იხდის ელექტროენერგიის საფასურს. ამიტომ მომხმარებლების გულისყრომა ხშირ შემთხვევაში მომსახურების ხარისხთან დაკავშირებით არის აბსოლუტურად სწორი და გამართლებული და 2016 წელს ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება კომისიის საქმიანობის იქნება მომსახურების ხარისხზე ორიენტაცია. ელექტროენერგეტიკულ სექტორში ჩვენ გვაქვს რამოდენიმე საინტერესო დოკუმენტი და ამ დოკუმენტების ინტენსიურად ამუშავება უნდა დავიწყოთ. მათ შორის ერთ-ერთი არის ელექტრომომარაგების საიმედოების მაჩვენებელთა მონიტორინგის ინსტრუქცია და ეს დოკუმენტი უკავშირდება ელექტროენერგიის მიწოდების წყვეტას, მომხმარებლის ინფორმირებას წყვეტის თაობაზე, მისი მიზეზების თაობაზე, აღმოფხვრეს ვადებს და ასე შემდეგ. ასევე გვაქვს კომერციული მომსახურების ხარისხის წესები. ისიც ითვალისწინებს კომპანიის ვალდებულებას, მაგალითად კოლ-ცენტრზე პასუხის დროს, წერილზე პასუხის დროს, მომსახურების კომერციული ხარისხის წესები უკვე ასახავს საჯარიმო სანქციებს, როდესაც კომპანია ვერ ასრულებს მის მიერ და მასზე დაკისრებულ მოვალეობებს, მაგრამ მთავარი ჩვენს მიერ რაც იქნება ახლა გასაკეთებელი არის ის, რომ აი ამ დოკუმენტების შედეგები, ანუ მომსახურების ხარისხის შედეგები გადმოვიტანოთ უკვე ტარიფში. თუ კომპანია ვერ ასრულებს პირობითად დაუდგინდა სამართლიანი ტარიფი, ხარჯი ასახულია და კომპანიას არ აქვს არანაირი პრობლემა ნორმალურ ფუნქციონირებასთან დაკავშირებით, მაგრამ ის ვერ უზრუნველყოფს მომსახურების ხარისხს. ეს აუცილებლად უნდა აისახოს ტარიფში. თუ ვერ იქნა კომისიასთან შეთანხმებული შედეგები მიღწეული, კომპანია დაჯარიმდება, ანუ შემოსავალი გამოაკლდება და პირიქით იქნება საწინააღმდეგო მიდგომა, თუ კომპანია იმაზე უკეთეს ხარისხს თავაზობს მომხმარებელს, ვიდრე ეს იყო კომისიასთან წინასწარ შეთანხმებული, იგი შეიძლება გარკვეულწილად წახალისდეს. ნებისმიერ შემთხვევაში შემოსატანი არის, ასე ვთქვათ, ფინანსური პასუხისმგებლობის საკითხი მომსახურების ხარისხთან დაკავშირებით და 16 წელი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ამ კუთხით. ძალიან კარგი. ანუ ფაქტობრივად ჩვენ ამ შემთხვევაში ასე ვთქვათ დასახული გვაქვს სატარიფო რეგულირების შემდგომი მეთოდოლოგიური მოყოფათა წინსვლა სწორედ მომსახურების ხარისხის აუცილებლად ჩვენს მიერ ზემოთ ნახსენები ქსელის წესებიც არის, განაწილების ქსელის წესებიც არის ერთგვარი წინ გადადგმული ნაბიჯი სწორედ ამ მიმართულებით. აი ამ ქსელის წესებმა უნდა დაუდგინოს კომპანიას სტანდარტები, ვალდებულებები, როგორი ხარისხის ელექტროენერგია უნდა მიაწოდოს მან მომხმარებელს, რა უნდა გააკეთოს. ამისთვის როგორ უნდა იყოს ქსელი მოწყობილი და ასე შემდეგ. ანუ კომპლექსში რამოდენიმე დოკუმენტი საბოლოო ჯამში ორიენტირებულია სწორედ მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაზე. კაპიტანი და რა თქმა უნდა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფუნქცია, რომელიც მარეგულირებელ კომისიას გააჩნია, ეს არის ლიცენზიების გაცემა და რა თქმა უნდა ახლა ლიცენზიების გაცემაზე ჩვენ არ შეუდგებით აი ამ დროის სიმწირის გამო ჩამოთვლას თუ იმისა თუ ვის მივეცით ლიცენზია და რა პროცედურებით გავეცით ეს ლიცენზია, თუმცა მოკლედ იქნებ შევაფასოთ აი ლიცენზირების პროცესი და პროცედურა რამდენად მარტივია და რამდენად ხელმისაწვდომია ჩვენი კი ბატონო, ლიცენზირების პროცედურა არის ჩემი აზრით იმაზე მეტად გამარტივებული, ვიდრე საჭიროა რომ იყოს გამარტივებული. მინიმალური დოკუმენტაცია მოეთხოვება ლიცენზიაც, უпростоრად ლიცენზიის მაძიებელს იმისთვის, რომ მან მიიღოს ლიცენზია. თუმცა როგორც წესი, ესეთი გამარტივებული პროცედურის პირობებში ჩვენ შემდეგ უკვე გაცემული ლიცენზიაზე ვაწყდებით სერიოზულ პრობლემებს. ეს განსაკუთრებით შეიმჩნევა მაგალითად ბუნებრივი გაზის სექტორში და წყალმომარაგების სექტორში. ამიტომ არ გამოვრიცხავ, რომ ლიცენზიების თვალსაზრისით გარკვეული ნაბიჯები იქნეს გადასადგმელი, მათ შორის იგივე კანონმდებლობაში ცვლილებების შეტანის გზით, იმიტომ რომ სამივე სექტორი იმდენად მნიშვნელოვანია, რომ პირი, რომელიც აპირებს საქმიანობას ამ სექტორში, ლიცენზიას უნდა იღებდეს მხოლოდ კონკრეტული დოკუმენტაციის წარმოდგენის პირობებში და მხოლოდ კონკრეტული კვალიფიკაციის პირობებში და არა ის, რომ მოიტანს მხოლოდ წესდებას პირობითად სადამფუძნებელ დოკუმენტს, ააშენა ერთჯერადად ქსელი და მიიღო ლიცენზია, იმიტომ რომ ჩვენ შემდგომ უკვე ლიცენზიატებს
იმდენად სერიოზულ მოთხოვნებს უყენებთ და იმდენად სერიოზული მოთხოვნების დაყენებას ვაპირებთ, რომ მე აუცილებლად მივალთ იქამდე, რომ გაცემული ლიცენზიის ჩამორთმევაზე მიდგება საქმე და ჯობია თავშივე მოვთხოვოთ ის მინიმალური სტანდარტები. დიახ. სალიცენზიო პირობების შესრულებასთან და ასე ვთქვათ, როგორც შესრულებასთან, ასევე გაცემასთან დაკავშირებით. ძალიან კარგია, როდესაც არსებობს ლიბერალური მიდგომები, თუმცა სმენელს შევახსენებ, რომ ლიცენზია თავისთავად გულისხმობს ისეთ საქმიანობას, რომელიც არის ფართო საზოგადოებრივი ინტერესის სფერო, ასევე შეიცავს გარკვეულ საფრთხებს და შესაბამისად კაცრი მოთხოვნები მასთან დაკავშირებით აუცილებელია. ძალიან კარგი. თანამედროვე პირობებში მე რჩება ასეთი შთაბეჭდილება, რომ ელექტროენერგეტიკა საკმაოდ კარგად განვითარდა როგორც სტრუქტურულად, ასევე მეთოდოლოგიურად. თუ შეიძლება ამაზე ორივე სიტყვა მეთოდოლოგიურ საფუძველზე, რომელიც ელექტროენერგეტიკაში შემოვიდა და რა ხდება სხვა სექტორებში, საუბარია გაბუნებულ გაზზე და წყალზე. კი ბატონო, აბსოლუტურად დაგეთანხმებით, ელექტროენერგეტიკული სექტორი გაცილებით უფრო განვითარებულია ვიდრე დანარჩენი ორი სექტორი. აქ განსაკუთრებით ევროკავშირთან დაახლოების პროცესში უფრო მეტი ნაბიჯი იდგმება განვითარებული ბაზრის მოდელთან მიახლოებისთვის. რაც შეეხება დანარჩენ ორ სექტორს, იგივეს ვერ ვიტყოდი, ბუნებრივი გაზის სექტორში კარდინალური ცვლილებები იქნება გასატარებელი, მათ შორის იგივე ბაზრის რეგულირების თვალსაზრისით. ბაზრის სტრუქტურაზეც ალბათ გარკვეული. ბაზრის სტრუქტურაზეც, იმიტომ რომ ჩვენ საკმაოდ სპეციფიური სტრუქტურა გვაქვს, იმიტომ რომ მომწოდებელი მაქსიმუმ 2-ია, ვიღებთ რუსულ გაზს და აზერბაიჯანულ გაზს. ამის გათვალისწინებით ჩვენ გვჭირდება გაცილებით უფრო მეტად გამჭვირვალე მოდელის შემუშავება იმისთვის, რომ მონოპოლიური ფასებისგან დავიცვათ მომხმარებლები. 2016 წელს ჩვენ დაგეგმილი გვაქვს EBRD-ის პროექტის ფარგლებში ბუნებრივი გაზის სექტორში სერიოზული მარეგულირებელი დოკუმენტების შემუშავება. ეს პროექტი მოიცავს არა მარტო ლიცენზირების საკითხებს, არამედ კონკრეტულ საკითხებს უკვე ბაზრის მონახაზის შემუშავებასთან დაკავშირებით. ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს პროექტი სერიოზულად მოგვეხმარება, რომ დავდოთ. პირველადი, ასე ვთქვათ, კანონმდებლობაც ალბათ ხეთქმა გვიწევს. აუცილებლად პირველადი კანონმდებლობის გარეშე ჩვენ ისეთი მოქნილობა, რა თქმა უნდა, არ აგვაქვს, იმიტომ რომ ნებისმიერი ნორმატიული აქტი, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, უნდა იქნეს კანონის საფუძველზე მიიღებული. ჩვენ უბრალოდ უნდა მოვამზადოთ, ასე ვთქვათ, პაკეტი, მათ შორის შეიძლება იყოს საკანონმდებლო ცვლილებები, შემდეგ გავაკეთოთ ამის პრეზენტაცია და გადავდგათ გარკვეული ნაბიჯები უკვე ბაზრის სერიოზული ლიბერალიზაციის მიმართულებით. წყალმომარაგების სექტორი, ასე ვთქვათ, ყველაზე ნაკლებად კარგად დარეგულირებული სექტორია, ამას თავისი მიზეზით აქვს. კი ბატონო, ყველაზე გვიან კომისიის კომპეტენციაში სწორედ წყალმომარაგების სექტორი გადმოვიდა. გვაქვს ასევე ახალი პროექტი დაგეგმილი წყალმომარაგების სექტორში, ეს არის აზიის განვითარების ბანკის მიერ დაფინანსებული პროექტი. პირველ რიგში რაც გვინდა რომ წყალმომარაგების სექტორში გავაკეთოთ, ეს არის ახალი სატარიფო მეთოდოლოგიის შემუშავება ზუსტად იმ პრინციპების გათვალისწინებით, რაც გვაქვს ბუნებრივი გაზისა და ელექტროენერგეტიკის სექტორში. თუმცა კომისია ამ წყალმომარაგების ნაწილში აუცილებლად ითანამშრომლებს ყველა იმ უწყებასთან, რომელსაც გარკვეულწილად აქვს თავისი კომპეტენცია ამ სექტორზე. მაგალითად, განსხვავებით ელექტროენერგეტიკისგან, ჩვენ ელექტროენერგეტიკის სამინისტრო და კომისია არის ძირითადი მოთამაშეები, მაგრამ წლის შემთხვევაში დიახ, რამოდენიმე სხვა უწყება და ცოტა კომპეტენციები უფრო დაშლილია ვიდრე ამოდენაცვლევითი გარკვეული ინიციატივები წყალმომარაგებისა და გაზმომარაგების სექტორში არის მომსახურების ხარისხთან დაკავშირებით. ამ თვალსაზრისით ჩვენ გარკვეული, ასე ვთქვათ, გამოწვევების წინაშე ვდგავართ, იმიტომ რომ არ არის პრაქტიკა, მსოფლიო პრაქტიკა განვითარებული ამ კუთხით. გითანხმებით აბსოლუტურად. ზოგადად წყალმომარაგების სექტორს ბევრი ქვეყანა არ არეგულირებინებს მარეგულირებელ კომისიას, ჩვენთან არის ეს რეალობა, ამიტომ ძალიან მარტივად შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რომ როგორც ელექტროენერგეტიკულ სექტორში მივიღეთ მომსახურების ხარისხის წესები, ანალოგიური პრინციპები გადმოვიტანოთ და დავნერგოთ წყალმომარაგების სექტორში, მით უმეტეს ყველაზე კრიტიკული დარგია. იმიტომ რომ წყალმომარაგების შეწყვეტა გაცილებით უფრო მტკივნეულად აღიქვევა. კი ბატონო, და აბსოლუტურად ბუნებრივად მტკივნეულად არის აღქმული მომხმარებლების მხრიდან და გვინდა ეს დოკუმენტიც არის უკვე მომზადებული და გვინდა რომ წლის პირველ ნახევარში უკვე წყალმომარაგების სექტორში მომსახურების კომერციული ხარისხის წესები დავნერგოთ. ძალიან კარგი. თავდაპირველად 2015 წელი ჯერ კიდევ არ დასრულებულა, ესე იგი ქალაქში იგრძნობა უკვე წინასაახალწლო ფუსფუსი, თუმცა სემექსში ამას ვერ ვიცნობ, იმდენად რამდენადაც სამუშაო პროცესი შენელებული კი არა, პირიქით დაჩქარებულია. რა ხდება სემექსში? კი ბატონო, მარტო ამ კვირაში ჩვენ 4 სხდომა გვქონდა
ტარიფების გადახედვის, გეგმიური გადახედვის პროცესი მიმდინარეობს პრაქტიკულად CEMEX-ში. ჩვენ უკვე განვიხილეთ გადაცემის ლიცენზიატების ტარიფები, ასევე თბოელექტროსადგურების ტარიფები, ხვალ კიდევ ერთი სხდომა არის დანიშნული, სადაც 9 ჰიდროელექტროსადგურის ტარიფს განვიხილავთ, იქეთა კვირას გვექნება ენერგოპრო-ჯორჯია სამომხმარებლო ტარიფის განხილვა და უკვე ვატყობ, რომ ყოველ წელს ესეთი ამბავი გველის წინ, იმიტომ რომ კი ბატონო, პლუს დავები დღეს განვიხილეთ დავა დაახლოებით 50-მდე საკითხია, დიახ, 50 თუ 50 საკითხი. ვიდეოს რადიოსმენელო, რომ ყოველ კომისიის ხდომაზე განიხილება დაახლოებით 60-50-მდე დავა, სულ მარტივად რომ რამდენიმე წუთიც რო იგულისხმოთ თითოეულ დავაზე, ეს არის უზარმაზარი სამუშაო. რას ვიცამთ, ასეთია ბედი ჩვენი. მოდით ახლა შევისვენოთ ისევ რეკლამას და შემდგომ დავუბრუნდეთ ისევე. ბრუნდებით რადიო კომერსანტის პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობთ ენერგეტიკის აქტუალურ თემებზე, კერძოდ ვაჯამებთ 2015 წლის შედეგებს. ჩვენი სტუმარია ქალბატონი ირინა მილორავა, CEMEX-ის თავმჯდომარე. შემოსულია პირდაპირ ეთერში შეკითხვა ჩვენი რადიომსმენელისაგან. შეკითხვა ესეთია: სუფთა ენერგიის გამომუშავება, ქარის ენერგია და ამ შემდეგ თუ ითვალისწინებს საომავლოდ რაიმე ტიპის შეღავათებს. ამ მიმართულებით თუ იგეგმება რაიმე. მე მინდა მოკლე განმარტება გავაკეთო ქარის ენერგიის მიმართ მსოფლიოში არსებულ დამოკიდებულებაზე იმ ქვეყნებში, სადაც განახლებადი ენერგიის წილი თლიან გამომუშავებაში არის ძალიან მცირე, არის ეგრეთ წოდებული შეღავათიანი ტარიფების სისტემა, სადაც ისეთ წყაროებს, როგორც არის ქარის ენერგია, მზის ენერგია, ჰიდროენერგია და ამ შემდეგ, აქვს სპეციალური შეღავათიანი სატარიფო სისტემა, როდესაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ინვესტორს ეძლევა მაღალი ტარიფი იმისათვის, რომ მან გაწეული ინვესტიცია რაც შეიძლება სწრაფად ამოიღოს და შესაბამისად გაიზარდოს განახლებადი ენერგიის წილი მთლიან გამომუშავებაში. ამ კუთხით საქართველოში მდგომარეობა განსხვავებულია. ჩვენ ვართ განახლებადი ენერგიის ქვეყანა, სადაც ჰიდროენერგია გვაქვს საკმაოდ დიდი მოცულობით, ესე ვთქვათ, რომლიდანაც ათვისებული გაქვს მხოლოდ 20%, შესაბამისად განახლებადი ენერგიაზე შესაბამისი შეღავათიანი სატარიფო, ესე ვთქვათ, რეგულირება ჯერჯერობით გათვალისწინებული არ არის, თუმცა არის ერთი სიახლე, რომლის შესახებაც მე მინდა ვთხოვო ქალბატონ ირინას მოკლე განმარტება მისცეს. დიახ, კარგი შეკითხვა, კარგი შეკითხვა, იმიტომ რომ კარგ თემაზე შეგვიძლია ახლა ვისაუბროთ. კომისიამ ენერგეტიკის სამინისტროსთან ერთად შეიმუშავა წესები ეგრეთ წოდებულ ნეტო აღრიცხვასთან დაკავშირებით, რაც ითვალისწინებს იმას, რომ მომხმარებელს შეუძლია თავის საცხოვრებელ ადგილში მოაწყოს ეგრეთ წოდებული მიკროჰესი, ეს არის 100 კილოვატამდე სადგური, რომელიც გამოიმუშავებს აუცილებლად განახლებადი ენერგიის წყარო უნდა იყოს, რომელიც გამოიმუშავებს ელექტროენერგიას დღის განმავლობაში, ნაწილს მოიხმარს მომხმარებელი და ნაწილს ეგრეთ წოდებულ სიჭარბეც მიაწოდებს ქსელს და შემდეგ უკვე გათვალისწინებულია აი ამ ქსელში ელექტროენერგიის მიწოდებასთან დაკავშირებული ანგარიშტორების წესები, ეს უნდა იყოს ერთგვარი სტიმული მომხმარებლისთვის, რომ მან თავადვე უზრუნველყოს მის მიერ მოხმარებული ელექტროენერგიის, ასე ვთქვათ, გამომუშავება და მოხმარება, ხოლო ჭარბი ენერგია შეუზღუდავად მიაწოდოს ქსელში, გამანაწილებელ კომპანიებს ექნებათ ვალდებულება, რომ მიიღონ ეს ელექტროენერგია და კარგი ის არის, რომ ეს პროექტი მოიწონა მთავრობამ, პარლამენტში გავიდა დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის სხდომაზე, რამდენადაც ვიცი პირველ მოსმენაზეც იქნა ტანილი კანონის მიღების შემდეგ კომისია ვალდებულია რომ შეიმუშაოს უკვე კონცეფცია, ასახოს კანონქვემდებარე აქტში და ვფიქრობ რომ მომავალ წელს უკვე შესაძლებლობა გვექნება რომ ეს პროექტი დავნერგოთ, რომელიც არის სერიოზული, ასე ვთქვათ, სტიმული და мотиваცია მომხმარებლისთვის, რომ მიკროჰესების დამონტაჟება დაიწყოს საცხოვრებელ ადგილში. ძალიან კარგი, ანუ ფაქტიურად ჩვენ შეგვიძლია ეს მოკლედ შევაჯამოთ ამასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული რეგულაციები არსებობს, რომელიც შეიძლება ჩვენმა მოხმარებელმა გამოიყენოს და ეს ეხება 100 კილოვატამდე სიზლავრის გენერაციის წყაროებს განახლებელ ენერგიაზე. მოდით ახლა გავაგრძელოთ ჩვენი გადაცემა და ესე ვთქვათ, დავიწყოთ 2015 წლის ძირითადი შედეგების შეჯამება. მოდით ხაზი გავუსვათ იმ ნაკლოვანებას, რომელიც ჯერ კიდევ აღწევდა კომისიის საქმიანობაში. აი ამის შესახებ ორიოდე სიტყვა თუ შეიძლება. მაინც კიდევ ერთხელ გამოვყოფდი მომსახურების ხარისხს, იმიტომ რომ ყველაზე მეტი, ასე ვთქვათ, უკმაყოფილება და პრეტენზია მომხმარებლების მხრიდან არის სწორედ აი ამ მომსახურების ხარისხთან დაკავშირებით და ეს ჩვენ გვაიძულებს, რომ განსაკუთრებით ინტენსიურად ვიმუშაოთ სწორედ ამ მიმართულებით. მაგალითად, იგივე ელექტროენერგეტიკულ სექტორში ჩვენ ყავს კომპანია, რომელიც იმყოფება გაკოტრების რეჟიმში
რეჟიმში და აი ამ კომპანიის არეალში განსაკუთრებით რთულია მომსახურების ხარისხის უზრუნველყოფა. ამიტომ თუ ნაკლოვანებებზე მიდგა საკითხი, პირველ რიგში სწორედ ამას გაუსვამდი ხაზს. ანუ საუბარი არის, ესე ვთქვათ, იმ საჩივარზე, რომელიც დაკავშირებულია მომსახურების კომერციული ხარისხის და წვეტების შესახებ ინფორმაციის მიწოდებაზე და სამწუხაროდ კომპანია, რომელიც გაკუთრების რეჟიმშია, ვერ უზრუნველყოფს თავი ბუნებრივი პროცესია ეს, რომ საუბარია კახეთის ენერგოდისტრიბუციაზე, ბუნებრივი პროცესია, რომ გაკუთრების რეჟიმში ძნელია კომპანიისთვის ინვესტიციების განხორციელება, შესაბამისი ხარისხის უზრუნველყოფა, ამიტომ ამ სიტუაციაში ერთადერთი ყველაზე სწორი გამოსავალია, რომ ეს კომპანია დროულად იქნას გაყიდული, გატანილი გასაყიდად, როგორც ამას იგივე კანონმდებლობა ითვალისწინებს გაკუთრების შესახებ. ძალიან კარგი, მე მგონი ჩვენ ვისაუბრეთ ყველა აქტუალურ თუ საჭიროებო საკითხზე, რომელიც არსებობს ენერგეტიკაში და ენერგეტიკის რეგულირებაში და ალბათ მოდით ახლა გარკვეული აქცენტები გავაკეთოთ 2016 წლის ძირითად სამუშაო გეგმაზე და ძირითად მიმართულებაზე. აი ამ კუთხით როგორ შეაფასებდით თქვენ იმ ასე ვთქვათ პოლიტიკურ მესიჯებს, რომელიც არსებობს ენერგეტიკაში 2016 წელს და როგორ უპასუხებს მარეგულირებელი კომისია აი ამ გამოწვევებს თავისი ასე ვთქვათ საქმე. ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერამ ჩვენ გარკვეული ვალდებულებები დაგვაკისრა და თავისთავად ცხადია ჩვენ გვექნება სერიოზული სამუშაო გასაწევი სწორედ აი ევროკავშირის დირექტივებთან ჩვენი კანონმდებლობის შესაბამისობის უზრუნველყოფის მიზნით. ამ მიმართულებით საკმაოდ სერიოზული სამუშაო იქნება სწორედ კომისიის კუთხით გასაწევი. პრინციპში 2016 წლის გეგმებზე მე უკვე ვისაუბრე, მაგალითად იგივე მომსახურების ხარისხთან დაკავშირებით ელექტროენერგეტიკულ სექტორზე თუ შევჩერდებით, გარდა იმისა, რაზეც კომისიამ უნდა იმუშაოს და ეს არის მაგალითად ჩემს მიერ ზემოთ ნახსენები ხარჯებით, აუდიტის მიმართულებით სამუშაოები, ანგარიშთა ერთიანი გეგმის შემუშავება და ასე შემდეგ, ყველაზე პრინციპული და ყველაზე არსებითი მიმართულება იქნება ელექტროენერგეტიკული ბაზრის ლიბერალიზაცია, ელექტროენერგეტიკული ბაზრის ზოგადად ახალი მოდელის ჩამოყალიბება და კონკურენტული ბაზრის შექმნა. ჩვენ გენერაცია არ ყავს, გენერაცია არ არის მონოპოლიური სეგმენტი ბაზრის, ყველა ნორმალურ ქვეყანაში და განვითარებულ ბაზარში ეს სეგმენტი არის, ასე ვთქვათ, მიწოდება მოხმარებაზე, ფასებს განსაზღვრავს მიწოდება მოხმარების მრუდები, ამიტომ ჩვენ ადრე თუ გვიან მოგვიწევს გენერაციის სეგმენტის სრული დერეგულირება, ჩვენ ეხლა გვაქვს ნაწილობრივი დერეგულირება, მაგრამ სრულად მოგვიწევს ამ ფასების განთავისუფლება და ასეთი ამ პერიოდისთვის უკვე ბაზრის მოდელი უნდა იყოს ჩამოყალიბებული, გამჭვირვალე, ნათელი და ცხადი. ამ მიმართულებით ენერგეტიკის სამინისტროც მუშაობს, ჩართულია კომისიაც და ვფიქრობთ, რომ 2016 წელს უკვე ხელშესახები შედეგები გვექნება, უკვე კონკრეტული გადაწყვეტილებები იქნება მიღებული. ბუნებრივი გაზის სექტორში ზემოდაც აღნიშნა, რომ EBRD-ის მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში სერიოზულად ვფიქრობთ ლიცენზირების წესების გადახედვას, აგრეთვე იქნება კიდევ ერთხელ გადახედილი და მომზადებული ზოგადად ახალი მოდელი ბუნებრივი გაზის სეგმენტში, კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, რომ საუბარი არის უფრო მეტად გამჭვირვალე და კონკურენტული ბაზრის ჩამოყალიბებაზე და წყალმომარაგების სექტორზე, როგორც თქვი, ეს შეეხება პირველ რიგში წყალმომარაგების სექტორში ახალი სატარიფო მეთოდოლოგიის შემუშავებას. ზოგადად CEMEC ძალიან კარგად აქვს დაცული ტვინინგის პროექტი, რამდენადაც ძალიან ახალი ტვინინგის პროექტზე რას გეტყვით? ახალი ტვინინგის პროექტი დაგეგმილია, რომ დაიწყოს იანვრის თვიდან, დიახ, ჩვენ ძალიან კარგად გვაქვს, კი ბატონო, ძალიან კარგად გვაქვს ტვინინგის პროექტი დაცდილი, რამდენადაც ის იყო ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური პროექტი კომისიის საქმიანობაში, სწორედ ამ პროექტის შედეგად შეიქმნა ეს სატარიფო მეთოდოლოგიები. ახალი ტვინინგის პროექტი, რომელიც დაიწყება იანვრის თვეში, მოიცავს ხარჯების აუდიტის საკითხს და მეორე საკითხი იქნება ბაზრის მონიტორინგის საკითხი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენ უფრო შორს წავედით, უკვე დავიწყეთ მესამე ტვინინგზე ფიქრი, რომელიც 2017 წლის დასაწყისიდან დაიწყება და მესამე ტვინინგი მოიცავს სწორედ მომსახურების ხარისხის წესებს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს საკითხი 2017 წელს გადავიტანეთ, ჩვენ 16-ში ვიმუშავებთ და 17 წელს უკვე ამ პროექტის განხორციელების შედეგად შესაძლებლობა მოგვეცემა, რომ რევიზია გავუკეთოთ იმას, რაც გავაკეთეთ 2016 წელს და აგრეთვე smart ჭკვიანი აღრიცხვის საკითხები იქნება მესამე ტვინინგის 2017 წლის ტვინინგის ერთ-ერთი
ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. ძალიან დიდი მადლობა ქალყოდეირინა, ალბათ ჩვენ თემებს ვერ ამოვუწურათ, მაგრამ სამწუხაროდ რადიო სმენელის და თვითონ რადიო კომსანტის ეთერი შეზღუდულია, შესაბამისად ჩვენ უნდა დავამთავროთ ეს გადაცემა. უღრმესი მადლობა საინტერესო ინფორმაციისათვის, საინტერესო მსჯელობისათვის, ასე რომ რა ვიცი, იმედი მაქვს რომ მომავალშიც ასევე ასე ვთქვათ მიიღებთ მონაწილეობას ამ გადაცემაში, იმდენად რამდენადაც თქვენი აზრი და თქვენი ასე ვთქვათ გამოსვლა ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა მოწვევისთვის, ვისარგებლებ შემთხვევით და მთელ საქართველოს და ამ რადიოს მსმენელს მიულოცავ დამდეგ ახალ წელს. დიდი მადლობა. ძვირფასო რადიო მსმენელო, ეს ბოლო გადაცემა 2015 წელს. ჩემი აზრით გადაცემა პროფესიონალების რუბრიკა პროფესიონალების სამექთან ერთად მიმდინარე წელს შეეხო ენერგეტიკისა და წყალმომარაგების სექტორების ძალიან ბევრ აქტუალურ საკითხს. მათ შორის როგორც ლოკალური, ასევე გლობალური მნიშვნელობის თემებს. ჩემთვის პირადად ეს იყო მნიშვნელოვანი გამოწვევა და გამოცდილება, რომელიც ჩემი აზრით წარმატებით დაიძლია. რითაც დიდი მადლობა რა თქმა უნდა რადიო კომერსანტს და სემექს ხელშეწყობისათვის ასევე. მე გემშვიდობებით ბედნიერ ახალ წელს.